რა მაგარი მაკიაჟი გაქვს, ფუქსი. შენ თუ გაიკეთე? ხო. ძალიან გიხდება. მადლობა. ჩემი სიხარული, წავედი. კარგი იყო დუბაიში? კი, უკვე დავიღუპე იმდენი ხანი. ბევრი ხანი. აი ის მინდა დუბაი რო იყოს ჩვენი ჩემი ის ქალაქი რო იყოს, ჩვენი და აი რომ ვიცხოვრო მათ მინდა. ანუ დუბაიში რო ცხოვრობდე, ეგ გინდა. ხო. ნახე, მასეთი რაღაცა. ამას მოყვა ეს? ხო, ხო. ასეთი ტატუ მოყვა. მაგარია. მეორე ტატუ და ჰე. ძალიან მაგარია. ხო, მაგრამ ეგ ხო ნამდვილი არ არის და ნამდვილი რა გინდა რომ გაიკეთო? ნამდვილი არის ეს. ნამდვილი არ არის ეგ. ან არის ტატუ, მასეთი არის ტატუ, არა? არა, ერთ კვირაში მოხშორდება. რა? მოხშორდება ერთ კვირაში. და ეს ერთ კვირაში არ მომშორდება, ეს არ მომშორდება არავინ. ამას ეძახი? ეს არ მომშორდება მე. აი ეს არის ნამდვილი. ესეცაა ნამდვილი, რავი, არ მოგშორდება უკვე. მოდი და უკვე. ტან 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 ტან. Let's dance. Let's dance. რატო ხარ მოწყენილი, კუქსი? იმიტომ რომ შეიძლება ის იყოს მიტინგი ხო არის იქ და შეიძლება მერე შეიძლება მიტინგი მერე გამოვალთ მერე და ბევრი ხალხი იქნება იქ და ვეღარც კი ვერ გავალ ვეღარც აქეთ. მერე სად უნდა გავიდეთ? აა, რუსთაველზე ხო? ესეთი. აი სად მიაგენი პროსტა ეგეთი მწარე კანფეტი? აი გეგონება წიწაკა აჯიკაში ამოუსვეს, წაუსვეს. აა. საიდან მიოგენი და იქ ნიკორაში ჩემთან რო არის ნიკორა ჩემს ახლამდე ხო არის ნიკორა და იქაც მასეთი კანფეტები და აქ იყო სხვანაირი და ავირჩიო და გადავყვები და მწარე. ხო და ძალიან მწარეა რა, აი წიწაკები რო წაუსვა, ეგეთია რა. წიწაკა რო ჭამო. მე უფრო გული გავისქნე, ეხლა რო შევჭამო რას დავლე? რა დავლიოთ ეხლა რო წავალთ? რა? ყავა არ შეიძლება, ხო იცი? რა დავლიოთ და ბაბლ-თი? ბაბლ-თი იქ არ არის. სადაა ბაბლ-თი მაშინ? სად არის და დუბაიში. კაროჩე დუბაი მოგეწონა რა. დუბაიში დავლიე ბაბლ-თი და მივხვდი რაც იყო. აი ჩემი ისეთი ვაფშე გემრიელი იყო. დაგებასა? ხო. მაგრამ ცოტა დარჩენილი იყო მათ და ვერ დავლიე. ცოტა დარჩენილი დავტოვე. აი მაგდენი..